აშენდება თუ არა ფოტის პორტთან 240 მილიონ დოლარიანი მეტალურგიური ქარხანა. სამშენებლო კომპანიის მრჩევლის განცხადებით, ინვესტორს ეკონომიკის სამინისტროსათვის ყველა საჭირო დოკუმენტაცია უკვე გადაგზავნილი აქვს და მშენებლობის დაწყებისათვის მთავრობის ნებართვას ამდრომდე ელოდება. ეკონომიკის მინისტრის და ვიცე-პრემიერის თქმით კი, ინვესტორი ეკონომიკის სამინისტროს მიერ შეთავაზებულ კონკრეტულ პირობებს არ ეთანხმება. კვირიკაშვილის მტკიცებით, აღნიშნული ტერიტორიებით ბევრი ინვესტორია დაინტერესებული და თურქული მხარისგან შემოთავაზების გაუქმების შემთხვევაში პროექტს სხვა ბიზნეს ჯგუფი განახორციელებს. ამ მიწაზე რომელიც მათ უნდათ არის ძალიან დიდი მოთხოვნა. სხვათა შორის მინდა ვთქვა, რომ იმ რეგიონში ენერგიით უზრუნველყოფილი მიწის ნაკვეთები ბევრი არ არის. ჩვენ ენერგიაში საკმაოდ დიდი პრობლემები გვაქვს ენერგომომარაგებაში, მხედველობაში მაქვს ინდუსტრიული ენერგომომარაგება, რასაც ქვია. და იქ არის ძალიან დიდი მოთხოვნა აი იმ რეგიონში ზუსტად იმ მიწის ნაკვეთებზე. და ჩვენ ვცდილობთ, რომ ყველაზე კარგი პროექტი, რომელიც იქნება და ყველაზე უფრო ეფექტიანი, ესეთ ინვესტორს მივიცეთ. ცნობისათვის, ხელისუფლების ცვლილების შემდეგ ფოტში 240 მილიონ დოლარიანი მეტალურგიული ქარხნის მშენებლობა ერთ-ერთ პირველ საინვესტიციო პროექტად დასახელდა.